საქართველო ტურიზმის ქვეყანაა და ჩამოყალიბდა ტურიზმის ქვეყანად, იზრდება შემოსვლები და მოგზაურობები ევროკავშირის ქვეყნებიდან, განვითარებული ქვეყნებიდან, პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან. ეს ბოლო განახლებული ციფრები იყო, ძალიან შთამბეჭდავი როგორც მაღალია მაჩვენებელი და საქართველო არის ტურიზმის ქვეყანა. იმიტომ რომ საქართველოში მასპინძლობის კულტურა, ბუნებრივი კულტურა, გულისმიერი კულტურა არის ძალიან მაღალი და ტრადიციული. შეუძლებელია აქ ადამიანი ჩამოვიდეს ერთხელ და არ მოუნდეს მუდმივად აქ მოგზაურობა და ჩამოსვლა და კვლავ სტუმრობა საქართველოში, იმიტომ რომ საქართველო არის ტურიზმის ქვეყანა, უსაფრთხო ქვეყანა. არის გულგაშლილი და ხელგაშლილი საზოგადოების ქვეყანა და აქ საქართველოში ტურიზმი იქნება ყოველთვის განვითარებული. სახელმწიფოს რაც შეეხება ხელისუფლებას, ყველაფერს აკეთებს და გააკეთებს იმისათვის, რომ ტურიზმი იყოს ხელშეწყობილი, ბიზნესი იყოს თავისუფალი და ბიზნესს მისცეს განვითარების დიდი შესაძლებლობა.